გადასამალია საინფორმაციო ვაკუუმი არის შექმნილი ჩემს გარშემო, კანონიერი ხელისუფლების გარშემო, ვრცელდება უამრავი დეზინფორმაცია ხუნტის მიერ, ამ ეგრეთ წოდებული ტელევიზიის მიერ, მოსყიდული პრესის მიერ და სიმართლის გარკვევა რასაკვირველია უაღრესად საშუალოა დღეს მრავალ პრობლემასთან დაკავშირებით. მომდის წერილები მართალია ყველანაირად ხელს უშლის პოსტა მრავალი ადამიანი მეკითხება საქართველოში შექმნილი დღევანდელი ვითარების შესახებ მეკითხებიან თუ რა მოიტანა ეს ყოველივე რა გამოსავალი არსებობს მეკითხებიან ბრძოლის მეთოდების შესახებ მეკითხებიან უცხოეთთან დღევანდელი ჩვენი ურთიერთობის შესახებ თუ როგორი მდგომარეობაა დღეს უცხოეთში როგორც მოგეხსენებათ მე ფინეთსა და ავსტრიაში ვიყავი ასე რომ ბევრი რამ აწუხებს დღეს ჩვენს საზოგადოებას მე დავიწყებ თავითა და უმთავრესად როგორც ხედავთ მეგობრებო ამ ერთმა წელმა 5 თვის შემდეგ მიგვიყვანა ეროვნულ კატასტროფამდე ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით სრულ პოლიტიკურ ეკონომიკურ სოციალურ და ყოველგვარ ზნეობრივ კატასტროფამდე ეს ყოველივე მიუხედავად იმისა რომ მე წინასწარმეტყველი არ გახლავართ და არც მაქვს არავითარი პრეტენზია მე მოგახსენებთ ჯერ კიდევ 1991 წელს საქართველოს ტელევიზიით არაერთხელ სექტემბერში და განსაკუთრებით საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს სესიაზე 8 ოქტომბერს 1991 წლის თუ სადამდე მიგვიყვანდა ჩვენ სადამდე მიიყვანდა საქართველოს ის პუტჩი რომელიც იმჟამად უკვე დაწყებული იყო ვინაიდან ამ პუტჩის ინსპირატორები იყვნენ საქართველოს უბოროტესი მტრები და ამ უბოროტეს ერთა შორის უმთავრესი დღეს საქართველოს განაგებს და დღესდღეობით არც გამოჩნდა ძალა რომ მას დაუპირისპირდეს რა არის ყოველივე ამის მიზეზი მსოფლიო იმპერიების ბრძოლა ჩვენს წინააღმდეგ საქართველოს კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ მაგრამ საბედნიეროდ ბოლო წელს როგორც მოგეხსენებათ დიდი მნიშვნელოვანი ძვრები მოხდა დასავლეთში და ერთ-ერთი უბოროტესი მტერი საქართველოსი მისი კანონიერი ხელისუფლებისა ქართველი ხალხისა წავიდა პოლიტიკური არენიდან ის შემთხვევით და ალბათ იქნება რაღაც ცვლილებები დასავლეთის პოლიტიკაში უნდა ვიქონიოთ ამის იმედი ეთიკის მომასწავლებელი ნიშნები ჩანს ძალიან დაინტერესდნენ საქართველოში შექმნილი მდგომარეობით ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები კერძოდ უაღრესად ძლიერი ორგანიზაცია ინგლისის ჰელსინკის ჯგუფი რომლის დელეგაციაც იყო ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე და რომელმაც მოამზადა დიდი დასკვნა საქართველოს შექმნილი მდგომარეობის შესახებ ადამიანის უფლებათა დარღვევების შესახებ ამ სრულ არჩევნების შესახებ და შევარდნაძის უზურპატორული დიქტატორული რეჟიმის შესახებ ყველა იმ ბოროტ მოქმედებათა შესახებ რასაც ჩადის შევარდნაძის რეჟიმი დღეს საქართველოში აქ პირველად შორის ყველანაირად ამოფრუჭებდნენ ამას, როგორც მოგეხსენებათ ბუშის ავტორიტეტი ძალიან ძლიერი იყო მსოფლიოში. ყველანაირად ამოფრუჭებდა ის თვით პრესაში ჭეშმარიტი ინფორმაციის გადაანაცვლად. პირველად ამ ხნის განმავლობაში აქ ხმა დასწრეს იმ წამების იმ ბარბაროსულ მეთოდებებზე, რომელსაც იყენებს შევარდნაძე იოსებიანის ბანდა პოლიტპატიმრების მიმართ, კერძოდ საზარდიკლაურის მიმართ. აღწერილია ზუსტად საზარდიკლაურის მდგომარეობა ამ ადამიანებმა შეაღწიეს ინგლისის სულთნების წევრებმა შეაღწიეს ციხეში. ისინი განაცვიფრა იმ ამბავმა, რომ ციხეში ფორმიან თანამშრომლებთან ერთად ვიღაც უცნობი ახალგაზრდები იყვნენ, ავტომატიანი ახალგაზრდები, რომლებიც
ბრძანებულობდნენ ამ თანამშრომლებზე და მათ კარგი დასვნა გააკეთეს დასვნა, რომ ფაქტობრივად კრიმინალური ბანდები მართავენ საქართველოს. ეს კი არის იგივე, რაც ხდება სომალიში. და სომალის პერსპექტივა უკვე თანდათანობით იკვეთება საქართველოში. თუ გაგრძელდეს კრიმინალური ანარქია, თავარი კრიმინალის შევარდნაძის მეთაურობით. ამ დასვამდე უკვე მიდის მსოფლიო და უფრო არის ნიშნები, მე ამჟამად არ მინდა წინასწარ რამ თქვა, არის ნიშნები, რომ დაიწყება ძალზე სერიოზული ხილება შევარდნაძის ფაშისტურ კრიმინალური რეჟიმისა, ამ კრიმინალური ბანდების თვითნებობისა საქართველოში და ადრეთუგან დაედება მსხვარი მათ თვითნებობას. მაგრამ მეგობრებო, ყველაფერი რაც საქართველოში ხდება, მაინც ძალზე მახიფრებს ერთი თვალსაზრისით. იბადონო, გამოვავინეთ ყველა თამაში. გამოვლენილი, მათ თავიანთი თავი უკვე გამოვავინეს. მათ თავიანთი თავი უკვე წარმოაჩინეს ხალხის წინაშე. თუ ჩვენ და დავადგეთ ანგარიშებისას. არამხსნარად. ეს მიგვიყოს კიდევ უარეს კატასტროფას. კიდევ უარეს ანარქიის სისხლის ურამის. მაინც უნდა მივცეთ საშუალება ზოგიერთ მათგანს, ვინც რასაკვირველია საქმით გამოისყიდის თავის დანაშაულებს, უნდა მივცეთ საშუალება, რომ დაადგეს გამოსწორების გზას და შეინანოს ყოველივე ისარჩაი. არის ნიშნები, რომ ზოგიერთი ადამიანი უკვე დაფიქრდა იმაზე, თუ რა შეიძლება. არის ამის ნიშნები. დაფიქრდა, ამას დიდი სიბრძნე არ სჭირდება და იცის, რომ საქართველოში არავის არ შერჩენია ბოროტება ერის წინაშე. არავის არ შერჩენია დანაშაული ერის წინაშე. მოღალატეობა არსებობს ბევრი მაგალითები, ჯონისა, იგივე მახარაძის, იგივე ბერბიჭაშვილისა და სხვებისა მრავალთან, რომელთა რიგში მათ თავიანთი თავი ჩააყენეს. ეხლა მრავალი ცდილობს, მე როგორც ვატყობ, თავის დაღწევას, ასურს შეირაცხოს მოღალატე და წეულ გალერეაში, ამ მოღალატეებთან ერთად და როგორც ჩანს, აპირებს საქმით გამოისყიდოს თავისი დანაშაულები. ჩვენ ყოველნაირად შევუწყოთ ხელი ეს ადამიანებს. არ არსებობს მეგობრებო უპატიებელი ცოდვა თვითუფალი გვასწავლის. თვითუფალი გვასწავლის, რომ ეთო შეინანეთ, შეგინდობთ და ჩვენს უფლის მობაძავნე უნდა ვიყოთ ამ საშინელ დროში. ამ საშინელ მდგომარეობაში, სიტუაციაში და უნდა მივცეთ საშუალება ამ ადამიანის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს სრულფანდი, როგორც უკვე იყო მრავალჯერ მეგობრებო. ეს უნდა იყოს ნამდვილი საქმით გამოსყიდვა თავიანთი დანაშაულების. მე ყველას გულისხმობ. არავინ არ არის მეგობრებო ღვთის მიერ საბოლოოდ გაწეული. და თუ ღმერთი არ სწირავს საბოლოოდ ადამიანს არ ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ვინმე საბოლოოდ გავწევთ. დაფიქრდნენ. კარგად დაფიქრდნენ, რა შეიძინეს. კარგად დაფიქრდნენ, რა დანაშაული აქვს საკუთარი ერის წინაშე. ვინც კარგად დაფიქრდება, ვინც დროზე დაადგება სიამოვნების გზას და ვინც საქმით დაგვიწევს. ჩვენ დეკლარაციები, ინტერვიუ თუ სხვაგვარი განცხადება ჩვენ არაფერს ვერ ვუყურებთ. მიდien თავარია საქმე. საქმე მან შენ მან გამოგაჩინოს. აი ეს უნდა უთხრათ ასეთ ადამიანებს. და უკეთ თუ საქმე მათ გამოაჩენს, ჩვენ მათი საწინააღმდეგო არაფერი არ გვექნება. მე მგონი ჩვენ ქრისტიანები ვართ. ჩვენ სრულ ქრისტიანები კი არა ვართ. 66 წლის ასაკში მონათლული ნაძალადევად რეკლამისთვის და თავისებური ნირვის გაკეთებისთვის. ჩვენ ნამდვილი ქრისტიანული პრინციპებიდან გამომდინარე ვთვლით, რომ საჭიროა დავადგეს საყოველთაო შეწყნარებისა და ეროვნული შერიგების გზას. მაგრამ შეიძლება მხოლოდ იმათთან,
ვინც შეიგნებს თავის დანაშაულს ერის წინაშე და ვინც ხარში ამოუდგება ერს, ვინც ერის სასიკეთო საქმეს გააკეთებს, ვინც ერის ხსნისათვის გადაძლევს თავს. აი მხოლოდ ასეთებთან და არა სრულ ფარისეულური განსადებების საფუძველზე ან რაღაც ანდების საფუძველზე. გვახსოვს ჩვენ ერთი ასეთი ამბავი 24 ივნისი, როდესაც მრავალი გვარწმუნებდა, რომ ისინი ეროვნული ძალების მხარეზე გადმოვიდნენ, ეროვნული ხელისუფლების მხარეზე გადმოვიდნენ და ბოლოს ის დამთავრდა. შეიტყუეს ჩვენი მომხრეები ტელევიზიაში და ამოხოცეს და აპატიმრეს. ჩვენ სიკვდილით ცხოვრებამ გვასწავლა, უნდა გვასწავლოს. ჩვენ უნდა დავაგზავნეთ უფრო მეტად მეგობრებო. ახლა ასეთი დრო დადგა. ქვეყანა კრახის წინაშეა. ერთი წლის წინ იყო ილუზიები, შევარდნაძე ჩამოვა, გადაარჩენს საქართველოს. შემოიტანს დოლარებს, შემოიტანს მარკებს, შემოიტანს ინვესტიციებს, შემოიტანს პროდუქტებს, თურსას და სხვა. დაპირებები მართლაც უხვია დღესაც. ალბათ ნახავთ ბუშის დაპირება, უკვე პოლიტიკური არენიდან მიმავალი ბუშის დაპირება, რომ ის თხოვს ევრო გაერთიანებას და არა ამერიკის რომელიმე დაწესებულებას ან გაერთიანებას. ის თხოვს ევრო გაერთიანებას, რომ საქართველოს მისცეს ფქვილი. აი ესეთი დაპირებები ხდებოდნენ დღემდე. საქართველოს ვერავითარი ფქვილი ვერ უშველის, ვინაიდან კრიმინალური ბანდები, რომელსაც ფაქტიურად ხელისუფლება ჩაგდებული, ყველაფერს მიითვისებენ. $10 დოლარი საქართველოს იმითვისებულია და განიევებულია, გადანილია თურქეთში და გამიდულია მეგობრებო. ხოლმე არის მაფიების სათარეშო ადგილი. სადაც ყველაფერი იყიდება. სანამ მაფიები არ აილაგმება, სანამ ეს კრიმინალური ბანდები არ აილაგმება, საქართველოს არაფერი იშვება. ეკონომიკური თვალსაზრისით და არც პოლიტიკური თვალსაზრისით, სანამ თავარი მოღალატე საქართველოს სათავეშია. რომელიც ჩამოსვლის პირველივე დღიდან გირდებოდა ქვეყანას სტაბილიზაციას, დამნაშავეების აღმოფხვრას, ეკონომიკურ კეთილდღეობას, სინამდვილეში დამნაშავება უფლებდა გააძლიერა, ვინაიდან დამნაშავეთა სამყაროს მიერ არის იგი ჩამოყვანილი და დამნაშავეთა სამყარო არის მისი ერთადერთი დასაყრდენი. ამ პიროვნებას ერთადერთი გამოსავალი აქვს რომ გადადგეს. არავითარი სხვა გამოსავალი მას არ აქვს. თუ სურს გამოისყიდოს თავის დანაშაული ერის წინაშე. მე არავის ასეთული რეკომენდაციებს არ ვაძლევ, მე ჩემს ასს გამოვხმობ მეგობრებო და საქართველოს ხსნისთვისაც სხვა გზა არ არსებობს. გარდა კანონიერი ხელისუფლების აღდგენის. ახლა მე ვიცი რომ ბევრი სახელმწიფოებიც გაისმის ჩემს მიმართ, კანონიერი ხელისუფლების მიმართ, თვით ჩვენს მომხრეებშიც. რომ მეტროზე არ ავлакმე, თურმე ეს ბანდები და დაუშვი აი ამ მოღალატური ხელისუფლების დამყარება საქართველოში. მეგობრებო, მარტო კაცი ჩამაშიეთ ბრალიობის საკულიათას. ფაქტიურად მე დამტოვეს მარტო. გაიხსენეთ ჩემი მოწოდებები დეკემბრის 5-ის წინ. მიტინგზედაც აღარ მოდიოდა ხალხი. მართალია დაშინებული იყო მე მესმის. მაგრამ აბა გაიხსენეთ ლიტვა. როგორ ამოუდგა ლიტველი ხალხი არში ლიტვის ხელისუფლებას ლანდსვერტის 13 ევროს მოვლენების დროს. დღეების განმავლობაში მორიგეობდა 100-ობით კაცი ლიტვის პარლამენტში. ჩვენთან კი გადაინახეს სიცარიელი მთავრობის სასახლის მოედნის წინ, აი მაშინ დაიწყოს პუტჩი. ასე რომ ხალხმა თავის სინდისში ჩაიხედოს. თავის სინდისში ჩაიხედოს იმან, ვინც ამას ჩვენ გვაყენებს. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ამიერკავკასიის სამხედრო ოლქი არ გვაიარაღებდა ჩვენ. ამიერკავკასიის სამხედრო ოლქი აიარაღებდა პუტჩისტებს. ჩვენ კი გადაკეთებული აბლონდების სანაპირო ვიყავით. დარჩენილი და შიგნითაც ნახევარზე მეტი მოღალატე იყო. ამ წარესიმართლის დღეს გეუბნები. მთავრობის სახლის სამსახურთა შორის ნახევარზე მეტი და თვით შტაბის უფროსი მოღალატე. აი
ასეთ მდგომარეობაში ჩამაგდეს მე და ნუ გიგვით შედეგები. ვინაიდან ყოველდღიერი იმსახურებს ხელისუფლებას, რომელიც მას ჰყავს. ეს ადამიანის. ამიტომ და დავიმსახურებ ეს. უბრძოლველად მივიღეთ თავისუფლება. დამზადებული თავისუფლება და ამიტომაც დავკარგეთ ეს. ეს კი ბრძოლის ხელახლა ისე უნდა თავისუფლებაც, დამოუკიდებლობაც და კეთილდღეობაც. ბრძოლის გარეშე ვერაფერს მოიპოვეს მეგობრებო. არის გამოცდილება ეროვნული მოძრაობისა დღეს, მაგრამ დიდ დასასრულობა. ძალიან სულხარ, რომ ზოგიერთი პატივსაცემი პიროვნება ეროვნულ მოძრაობაში ვერ პოულობს საერთო ენას თავის თანამოძმესთან, საქსაგსულია ცალკეულად, ესე იგი ცალკეულ ნაწილებად არის დაყოფილი ეს ჩვენი მოძრაობა. უნდა გაერთიანდეს მოძრაობა, უნდა მოხდეს დიდი კონსოლიდაცია. ეს ყოველივე შეუძლებელია გვარი მაგიდის აღდგენის გარეშე. გვარი მაგიდა არის სიმბოლო ჩვენი ერთიანობისა, ერთიანი ბრძოლისა. გვალმა მაგიდან გააუქმა საქართველოში კომუნისტური რეჟიმი, ყოველგვარი ძალადობის გარეშე, არჩევნებით, რეფერენდუმით. გვარი მაგიდა არის უდიდესი ძალა დღესაც, თუმცა არამიზედია. გვარი მაგიდა უნდა აუქეს, გვარი მაგიდის პოლიტიკური ორგანიზაციები, დამფუძნებელი პოლიტიკური ორგანიზაციები უნდა გააქტიურდნენ და ახალი ორგანიზაციები, რომლებიც შეიქმნა, თუ ისინი ნამდვილი ორგანიზაციებია და არა ხუნტის მიერ ეროვნულ მოძრაობაში შემოგზავნილი, ყველა ნამდვილი ჭეშმარიტად პოლიტიკური ეროვნული ძალა უნდა შემოვიდეს გვალმაგიდაში. ყველა ორგანიზაცია უნდა გაერთიანდეს გვალმაგიდაში. უნდა აირჩიოთ რეგიონალური სპიკერები, დროებითი სპიკერები, რიგრიგობით უნდა წარმართონ არჩეულმა სპიკერებმა გვალმაგიდის მუშაობა. თბილისში იქნება ეს თუ რეგიონებში. გვალმაგიდის სპიკერობა და მე არ გადავგზავნე, მე კლავ სპიკერი გახდა გვალმაგიდის, მაგრამ ცალკეულ ორგანიზაციებს გვალმაგიდის ცალკეულ გამოფილებებს შეიძლება სპიკერები. მათ უნდა დაიწყოს მუშაობა კონსოლიდაციისთვის, ერთიანობისთვის და ქვეყანა კრიზისიდან და ქაოსიდან უნდა გამოიყვანოს. ასე რომ ბრძოლის გარდა სხვა გზა არ დარჩენია. მე ყოველგვარი ხმარობ იმისთვის, რომ მსოფლიოს კონდეს სწორი ინფორმაცია საქართველოს შესახებ. ფაქტობრივად გავარკვიე საინფორმაციო ბლოკადა ფინეთში, თურქეთში, ავსტრიაში წასვლით, მიუხედავად იმისა, რომ უნდა გააყალბა ჩემი მოგზაურობა. ისიც ისպես რომ თვითონ თურქეთში მე ხალხი პასპორტი წავედი, თურქს განაცხადებინის. ამასთან დაკავშირებით არსებობს საერთაშორისო სასამართლო სტრასბურგისა, სადაც უახლოეს ხანში შეტანილი იქნება საჩივარი და ჩემი პასპორტის ასლი, სადაც თურქეთის საბაჟოს შტამპია ჩართული. თურქეთში მე შესანიშნავად მიმიღეს, შევხვდი პოლიტიკურ მოღვაწეებს, პარლამენტის წევრებს და მაგრამ რასაკვირველია შემდეგ ისევ საერთაშორისო პოლიტიკური მაფიის ჩარევით იქაც შემიშალეს ხელი, მაგრამ ავსტრიაში, ფინეთში პირად ნაყოფიერი იყო ჩემი მოძრაობა, რაც თავია გაიყო საინფორმაციო ბლოკადა და დიდ ბრიტანეთში უკვე ძალიან დაინტერესებულნი არიან საქართველოს შექმნილი მდგომარეობით და როგორც მოგახსენეთ, ჰელსინკის ჯგუფის შესანიშნავი დასკვნა არსებობს, საბოლოოდ უკვე აეხადა ფარდაბაზებს. ყველასათვის ნათელია ეს დიდი პოლიტიკოსი თუ რა მიზნებით მოევიდა საქართველოს. ყველასათვის ნათელია, რომ საქართველოს ნარკობიზნესის ხიდად არის ქცეული აზიასა და ევროპას შორის, რომ საქართველოში არის ტერორი, კრიმინალური ანარქია, ადამიანის უფლებების დარღვევა, პატიმრების წამება ციხეებში და ყოველგვარი უკეთურება. ასე რომ შუბი ხალხაში არ დაიმალება, მეგობრებო. ადრე თუ გვიან მსოფლიო განაჩენს გამოუტანს ამ კრიმინალურ რეჟიმს და სანამ დროა თავს უშვებო. შეინან ერის წინაშე, ის წინაშე. უფალი მოწყალია და ერი მოწყალია. გარავდეს მერტი საქართველოს
და მალე ვერტიკულს ალგერილი კანონიერი ხელისუფლება. მე ხშირად მეკითხებიან, რა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვენ დაბრუნდეთ საქართველოში? რა შემთხვევაში დაბრუნდებით? მეგობრებო, საერთო სახალხო მოთხოვნის გარეშე არ დავუბრუნდეთ. აი ამას მოგახსენებთ. ვინაიდან თქვენ მოგახსენებთ რა პირობებია შექმნილი იმისთვის, რომ მე არ დავბრუნდეთ. საერთო სახალხო მოთხოვნა ჩემი დაბრუნების იქნება წინა პირობა. მე პირობრივ ხელისუფლებას არ ვეჭიდები თქვენ გადაგიცით, ეს საპრეზიდენტოს კამს არ ვეჭიდები. ჩემი მთავარი მიზანია საქართველოს ხსნა. ჯერა რომ უფალი იხსნის საქართველოს და